პეკინში. 101 ჰაირენი, ასე ქვია სომეხი ლირიკოსის ნაჰაპეტ ქუჩაკის პოეზიის თარგმანს, რომლის პრეზენტაციაც კულტურის სამინისტროში გაიმართა. საწრფიალო ლირიკის თარგმანზე მწერალი გივი შაჰნაზარი წლების განმავლობაში მუშაობდა. ნაჰაპეტ ქუჩაკი მე-13 და მე-14 საუკუნეების სომეხი მოღვაწე იყო, ლოტის ლექსების კრებული კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გამოიცა. შუა საუკუნეების ისეთი საქვეყნოდ ცნობილი პოეტია, რომელსაც ესე იგი ლირიკა, საწრფიელო ლირიკა დასაბამიდან უკვდავებამდე ყოველთვის თან სდევს. იმ ადამიანების გასაგონად, ვინც სიტყვა სომეხს ერთი ცნობილ ადამიანს ეს სიბეცე ახასიათებს, მინდა ვთქვა, რომ ის ვინც ხმარობს ეთნიკურ ეპითეტს საგინებელ სიტყვად, განსაკუთრებით აი ამ სიტყვას, მას არ ესმის თუ რა არის საქართველო.